გამარჯობათ. Ჩვენ გვინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი ამერიკის საერთაშორისო საინფორმაციო აკადემიისა და ქართული ეროვნული აკადემიის ნამდვილი წევრი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და ისტორიის ინსტიტუტის თანამშრომელი, ბასკოლოგი ქალბატონი გრეტა ჩანტლაძე ბაქრაძე, რომელიც ერთი წელია აქტიურად თანამშრომლობს ფოთის დამოუკიდებელ უნივერსიტეტთან და სოხუმის ილიავეკუას სახელობის ინსტიტუტთან. ჩვენ გვინდა რამდენიმე კითხვით მივმართოთ მას. ქალბატონო გრეტა, რა გაკავშირებთ ფოთთან? გენეტიკურად და ნათესაური თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, არაფერი. ერთადერთი კავშირი მაქვს არაჩვეულებრივ ოჯახთან, ფოთის სინამდვილეში ინტელიგენტ ოჯახთან. ცნობილი არქიტექტორი გახლდათ ბატონი გალაქტიონ კუჭევა და მისი არაჩვეულებრივ სათნო მეუღლე ქალბატონი თინათინი, მათი ვაჟები ბატონი შოთა ბატონი თეიმურაზი და მისი მეუღლე მარინა, რომელიც გახლდათ ჩემი სტუდენტი, ჩემი ძალიან ნიჭიერი სტუდენტი, ხოლო მისი დედა არც გარდაცვლილი მერი, ჩემი არაჩვეულებრივ კარგი პიროვნება, რომელიც ძალიან ბევრი გაჭირების დროს ჩემს გვერდით იდგა. სწორედ აი ეს მაკავშირებს ფოთთან და ახლაც აი ამ ოჯახში ვარ და დიდ სიამოვნებას ვიღებ მათთან ურთიერთობით. დაღლილი მოვდივარ ლექციებიდან და ძალიან მშვიდები მათთან. ბატონი თეიმურაზ ფაჩულიას უნივერსიტეტში და მოუკიდებელ უნივერსიტეტში, ასევე ბატონი რამინ აბლუთიას ინსტიტუტშიც მიწვეული გახლავთ სწორედ სპეცკურსის წასაკითხად, რომელსაც ქვია ბასკოლოგიის შესავალი. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო უპირველეს ყოვლისა ბატონ თეიმურაზ ფაჩულიას, ქალბატონ დოდოხუხიას, იმ ინსტიტუტში კიდევ და მთელ კოლექტივს ბუნებრივია, ასევე ფილოლოგიის ფაკულტეტის დეკანს ქალბატონ ლია კოლოტაშვილს, მას თანამშრომლებს ენათმეცნიერების ინსტიტუტის ასპირანტი გახლავთ ნონა ჟვანია, შორენა გუჯაბიძე და რამდენიმე საოცრად საინტერესო ფილოლოგი, რომელსაც მე აქ შევხვდით. სამწუხაროდ ამ ერთ წლის განმავლობაში არ მქონდა ისეთი ურთიერთობა, რომ გვესაუბრა და გავცნობდი მათ ახლოს. Დამდენად მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ აქ ჩავატარებთ კონფერენციას, მომავალში დავსახავთ სამუშაო გეგმებს და ერთობლივად, ასე ვთქვათ, წარუძღვებით ამ სწავლა-განათლებას სტუდენტებისას. დიახ, და ამდენად მე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ამ ინსტიტუტს, რომ მომეცა საშუალება არაჩვეულებრივ სტუდენტებთან ურთიერთობისა. აი ხა გადავიდეთ ჩვენ ძირითად საკითხებზე. ეს გახლავთ ბასკურ-კავკასიური პრობლემა. აი მე მინდა თქვენ აქ გაჩვენოთ წერილი, რომელიც ჩვენმა პრეზიდენტმა ბატონ ედვარდ შევარდნაძემ გამოგვიგზავნა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ბატონ როინ მეტრევოს გამოუგზავნა და ბატონ ალბერტ თავხელიძეს აკადემიის პრეზიდენტს. ბატონებს ალბერტ თავხელიძეს, როინ მეტრევოს ეს დროს ჩვენ აქტიურად მუშაობდით ბასკურ-კავკასიურ პრობლემებზე. საწყენია რომ ბევრი რამ მივივიწყეთ. გთხოვთ მოიფიქროთ რა არის საჭირო ამ თემის ბრჭყალებში გამოსაცოცხლებლად. მართლაც რომ გამოსაცოცხლებლად. ბატონი ედვარდ შევარდნაძე. საქმე იმაში გახლავთ, რომ თავის დროზე ძალიან აჟიოტაჟით დაიწყო ბასკოლოგიური სტუდიები, ბასკურ-კავკასიური კვლევაძიება. მოგეხსენებათ, ჩვენ ქართველები ემოციური ხალხი ვართ, უცებ ვიცით ატაცება ყველა პრობლემის, მაგრამ შემდეგ რაღაცა ემოციები დააცხრა. მეგობრებო, ეს ემოციები იმიტომ კი არა დააცხრა, რომ საკვლევი არაფერი არ ქონდა, ან პრობლემა გადაწყვეტილია, იმიტომ რომ მოხდა, აი, მოგეხსენებათ, ეს ტრაგედიები უკვე 10 წელიწადია, აი ესეთ გაჭირებულ მდგომარეობაში ვართ, არამც თუ მეცნიერებისათვის, არამედ იმაზე ვზრუნავთ, თუ პური არსობისა როგორ მოუპოვოთ ჩვენ შვილებს და რომ მდგომარეობა შეუმსუბუქოთ. მაგრამ მაინც სულიერებისათვის საჭიროა ჩვენი ისტორიასაც გადავხედოთ ხანდახან. და სწორედ თუ გადავხედავთ ჩვენს ისტორიას, ჩვენ ნახავთ, რომ შორეულ წარსულში ქონდა ურთიერთობა ძალიან ბევრ ქვეყნებთან, აღმოსავლეთისა თუ დასავლეთის ქვეყნებთან. აი ახლა მე მინდა მაინც ჩაგიკითხოთ, რომ დრო უფრო მოვიგოთ, რა ისტორიული წიაღსვლები არსებობდა ბასკურ-კავკასიური ურთიერთობის პრობლემების სფეროში. ხმელთაშუა ზღვისპირეთში არის ქვეყანა, რომელთანაც ჩვენი წინაპრები ოდითგანვე ეძებდნენ კავშირებს და არც თუ იშვიათად პოულობდნენ კიდეც. როგორც ცნობილია, ძველი საქართველოს გარკვეულ პერიოდამდე იბერიად იწოდებოდა. არც ის არის უცნობი ჩვენი მაყურებლებისათვის, რომ პირენეის ნახევარკუნძულის ისტორიულ პერიოდში, პირენეის ნახევარკუნძულზე ისტორიულ პერიოდში, სწორედაც რომ იბერიად იწოდებოდა ეს ნახევარკუნძული და დღესაც ასევე იწოდება. ჩვენი საქართველოც ასევე იბერიად იწოდებოდა. წარმოიდგინეთ, რომ წერილობით ისტორიულ წყაროებში ქართველი დასავლისანი ერქვა ესპანეთის მცხოვრებ
ბასკებს და რატომღაც ეს სახელი განზოგადდა და ამდენად ესპანელ ქართველებს უწოდებდნენ ჩვენი ძველი ისტორიკოსები ძველ წერილობით წყაროებში. ეხლა უნდა მოგახსენოთ რატომ მოხდა ეს. ბატონ შოთა ძიძიგურს ჩემს მასწავლებელს აც გარდაცვლილს, რომელსაც ძალიან დიდი როლი მიუძღვის ამ ბასკოლოგიური კვლევაძიების ჩამოყალიბებაში საქართველოში, ასევე ჩემს მასწავლებელს ბატონ იური ზიცარს, რომელიც 20 წელიწადი მოღვაწეობდა საქართველოში და ამ არეულობის პერიოდში იძულებული გახდა ისევ პეტერბურგში გადასული იყო, მაგრამ ის პეტერბურგში ძალიან ცუდად ცხოვრობს, უჭირს მატერიალურად კი არ მოგახსენებთ, სულიერად უჭირს მას იქ ცხოვრება, რადგან მისი სახლი საქართველო იყო და მისი კოლეგები ქართველები და მისი საკვლევი თემა ქართველოლოგიური სტუდიები. დიახ, და ასევე ბატონი ილია ტაბაღოა, რომელსაც საკმაოდ დიდი როლი შეასრულა სათავეებთან იდგა ამ ბასკურ-კავკასიურ კვლევაძიების დროს. დიახ, და მეც გახდით მათი პირველი ასპირანტი და სწორედ ერთ-ერთმა პირველმა დავიწყე ბასკური ენისა და ისტორიის გადაცემა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. შემდგომ ისტორიის ინსტიტუტშიც ბატონ ილია ტაბაღოასთან ერთად მუშაობთ და ხელმძღვანელობ აი ამ იბერისტიკას პირენეის ნახევარკუნძულზე მცხოვრებ ხალხთა ენისა და ისტორიის შესწავლას ხელმძღვანელობთ. დიახ, და აი რატომ მინდა ახლა მოგახსენოთ, რატომ მოხდა აღრევა ძველ ისტორიულ წერილობით წყაროებში ქართველი დასავლისანი, ესე იგი ესპანეთის ქართველები, რაშუაში ესპანეთი, რაშუაშია ქართველები. ბატონ შოთა ძიძიგურმა თავის წიგნში ქართველები, ბასკები და ქართველები, აი ესეთი ეპიზოდი მოიტანა. როდესაც ჩამოვიდა თეიმურაზ მეფესთან ესპანეთის წარმოგზავნილი ესპანეთიდან, მან დიდი სიამოვნებით შესვა ესპანეთის მეფის ფილიპე მეორის ადრგრძელო და ჰკითხა დესპანს, ერთი მიბრძანე ჩემო ბატონო, როგორ არის იქ ჩემი ნათესავი ესპანეთის მეფეო. დიახ, აი ასევე ჟან შარდენი, რომელიც მოგზაურობდა საქართველოში, ამბობს, რომ აი ესპანელები არიან ქართველთა მონათესავენიო. ეს არაფრით არ შეიძლება ასე წარმოვადგინოთ, რადგანაც ესპანელი ხალხი, ესპანური ენა გახლავთ ინდოევროპული წარმოშობის ენა და ინდოევროპული წარმოშობის ხალხი, ხოლო ბასკები, რომლებიც მოსახლეობენ, ცხოვრობენ პირენეის ნახევარკუნძულზე, რომანულ ენათა გარემოცვაში ცხოვრობენ, არ არიან, ასე ვთქვათ, არავით არ სიახლოვეს არ იჩენენ აი ამ ესპანელებთან და მით უფრო რომ ინდოევროპული წარმოშობის ხალხი მთის იბერულ კავკასიურ ენების მატარებელ ხალხთან არავითარ ნაცნობობას ვერ ასე ვთქვათ ნახულობენ ახლა და ვერ წარსულში. და საქმე იმაშია, რომ უბრალოდ 2000 წლის განმავლობაში რომ იდგა დღის წესრიგში პრობლემა, ბასკურ-კავკასიური პრობლემა, აი ამ პრობლემამ ისე არიდარია ყველაფერი ისტორიულსავე ეპოქაში, რომ ვეღარ გაერკვნენ ესპანელები არიან, ასე ვთქვათ, ქართველთა მონათესავე ხალხი თუ ბასკები. და საერთოდ ბასკოლოგიური კვლევაძიებაზე საუბარი ჩვენში შეიძლება დავიწყოთ უძველესი დროიდან. თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენ არა მხოლოდ ჩვენში, ისტორიულ პერიოდში იოსებ ფლავიუსი, მეგასთენე, სტრაბონი, უფრო მოგვიანებით ვილჰელმ ჰუმბოლტი, გერმანელები, როცა ჩაერთნენ ისტორიული შედარებით მეთოდის ჩამოყალიბების შემდგომ მეცნიერებაში, კომპარატივისტიკაში, შედარებით მეცნიერებაში ჩაერთნენ გერმანელი მეცნიერები, ისინი ძალიან აქტიურად სწავლობდნენ ეგრეთ წოდებულ ეგზოტიკურ ენებს და ეგზოტიკურ ხალხს. ეგზოტიკური ენები გახლავთ ეს ქართველური ენები, ასევე ბასკური ენა და მაქს მიულერმა შეისწავლა რა ბასკური ენა, ბასკური ენის საშუალებით მოვიდა, ასე ვთქვათ, კავკასიამდე და მან დააყენა სწორედ ბასკურ-კავკასიური სავარაუდო ენების ნაცნობის პრობლემა, რომელიც აიტაცა ძალიან ბევრმა ევროპელმა მეცნიერმა. შემდგომ რომ უფრო მოგვიანებით ჩემო ბატონო აქეთ ჩაერთო აი ამ საქმიანობაში რუსი მეცნიერები, ნორვეგიული წარმოშობის ქართველი დედისაგან შობილი ცნობილი ქართველი მეცნიერი, იგი თავისთავად ქართველს ეძახის ნიკო მარი, ბატონი შოთა ძიძიგურის მასწავლებელი, ბატონი იური ზიცარის მასწავლებელი, ასე რომ მე მიმაჩნია, რომ მე ნიკო მარის მოწაფე გახლავართ და გარკვეულად ვიზიარებ მის მოსაზრებებსაც და თანაუგრძნობ მის შეხედულებებსაც, მაგრამ ბატონი ნიკო მარი პრობლემას გადაწყვეტილად თვლიდა უკვე მე-20 საუკუნის დასაწყისში, როდესაც მან იმოგზაურა პირენეის ნახევარკუნძულზე ბასკეთში, შექმნა არაჩვეულებრივად საინტერესო წიგნი,
მეცნიერულისა და პოპულარულის, რომელსაც ეწოდება ის Пиренейский гури, Пиренеис гуриიდან. Да ის ამ циклს ასე იწყებს. Я не верю, что существуют чудеса. Оказывается, все-таки существует. Я приехал на Пиренейском полуострове и увидел свою родную Гурию. ეს ამას ამბობს, იმიტომ რომ ის დედით გახლავთ მაღულარიას ქალი ყავდა დედა, დაიბადა ჩოხატაურის რაიონში, გაიზარდა გურიაში, დიახ და მისთვის ძალიან მშობლიური იყო ის ყველაფერი, რაც ნახა და მიამსგავსა არც არის გასაკვირი, მitmedas გურული ემოციები ჭარბობდა ნიკო მარის პიროვნებაში, ეს უდიდესი მეცნიერი იყო, მართალია მას შეცდომების ჰქონდა თავის დროზე, ჰქონდა არაორდინალური შეხედულებები ენათა ნათესაობის პრობლემებზე და საერთოდ ენების წარმოშობის შესახებ, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ბევრი რამ, რაც ნიკო მარმა გააკეთა, მისაღებია, გასათვალისწინებელია და ყურადსაღებია. მე ასპირანტურის პერიოდში ბატონმა არნოლდ ჩიკობავამ, ცნობილმა მეცნიერმა, რომელმაც თავიდან წაგვიკითხა პირველ კურსზე პირველი ლექცია ენათა ნათესაობის შესახებ, სწორედ მაშინ მოგვიწოდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ასე დისკუსიები მიმდინარეობს ნიკო მარის წინააღმდეგ, თქვენ უნდა კარგად შეისწავლოთ ნიკო მარი, ეს არის უდიდესი მეცნიერი, უდიდესი პიროვნება და სწორედ აი მას მერე დავიწყე სწორედ მე ბასკურით დაინტერესება და ბატონი არნოლდის შემდგომ დავინტერესდა სწორედ ბასკების ენის, ისტორიისა და კულტურის საკითხებით. ნიკო მარის სახელობის ფონდი არსებობს სალტიკოს შედრინის ბიბლიოთეკასთან არსებული პეტერბურგში, მერვასე ფონდში ძევს უზარმაზარი ლიტერატურა, მე მინდა ახალგაზრდობას მოუწოდო, იმ ახალგაზრდობას, რომლებიც აი ჩვენი უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტები გახდებიან მომავალში თუ უნივერსიტეტის თბილისის უნივერსიტეტის სტუდენტები, მით უმეტეს ამ კუთხის სტუდენტებს მოუწოდებ, რომ გახდნენ ბასკოლოგები, რადგან მათ საშუალება აქვთ უკვე ქართულ ენების ორი ენა იცოდნენ, ქართული, მეგრუჭანური, ჩემო ბატონო, იქნებ სვანურიც იცოდნენ, იმიტომ რომ ამ კუთხეში სვანებიც სწავლობენ დიახ, ლაზურიც არ არის ისე შორს, ასე ვთქვათ, ასე რომ უცხოენებსაც ისწავლით და ასე დახუნძლური ენებითა და ესეთი ცოდნით თქვენ შეგეძლიათ მომავალში აი ამ საკითხებით დაინტერესდეთ. ჩახვიდეთ პეტერბურგში, შეისწავლოთ მერვასე ფონდი, მე სრული პასუხისმგებლობით მოგახსენებთ იმას, რომ 60-ზე მეტი ტომი დაიბეჭდება იმ ხელნაწერებისაგან, რომელიც ძევს ნიკო მარის მიერ შესრულებული არქეოლოგიაში, ეთნოგრაფიაში, ლინგვისტიკაში, არმენოლოგიაში, ტექსტოლოგიაში და ასე შემდეგ. ნიკო მარი ბასკოლოგიაშიც ასევე ერთ-ერთი ფუძემდებელი გახლავთ და მის აზრს დიდი მნიშვნელობა ენიჭება, თუმცა მე მიმაჩნია, რომ ნაადრევი იყო ის მისი ავტორიტეტის განცხადება, როდესაც მან 1927 წელს ბრძანა აი ამ წიგნში სულაც და სხვა სტატიების მიხედვითაც, რომ ბასკები და ქართული ენები მონათესავია. ქალბატონო გრეტა, ხო არ გვეტყოდით რაიმე სიახლეს იმის შესახებ, რომ ჩატარდა კონფერენცია ბასკურ-ქართული ნათესაური ურთიერთობების კვლევის ახალი გზების შესახებ. რას გვეტყოდით აი ამ კონფერენციის შესახებ? კი ბატონო. მოგახსენებთ, საქმე იმაში გახლავთ, რომ ამ რამდენიმე ხნის წინ საქართველოში ჩამოვიდა ექსპედიცია კალიფორნიის შტატიდან, ამერიკიდან, სტენფორდის უნივერსიტეტის პროფესორები ბრძანდებოდნენ. ეს უნივერსიტეტი არის საკმაოდ წარჩინებული უნივერსიტეტი, 30 ნობელის პრემიის ლაურეატი მეცნიერი ასწავლის ამ უნივერსიტეტში და მასთან ჰქონდა პოლიტექნიკური უნივერსიტეტის რექტორაც ურთიერთობა. ბატონი პროფესორი გიორგი თურქია ბრძანდებოდა ამ უნივერსიტეტში და მისივე მოწვევით ჩამობრძანდნენ ეს მეცნიერები საქართველოში. ესენი არიან გენეტიკოსები. ხელმძღვანელი გახლავთ ფილოსოფიის მეცნიერებათა დოქტორი უელს სპენსერი. დიახ, მათი მიზანი იყო შეესწავლათ გენეტიკური თვალსაზრისით ეთნიკურად შეურევლელი ჯგუფები საქართველოში, ეს მთიანი საქართველო, სვანეთი, მთათუშეთი, ხევსურეთი, დიახ და ზღვის სანაპიროც და ასევე შეესწავლათ ბასკეთის ტერიტორიაზე მცხოვრები ბისკაის ყურეში, კერძოდ გენეტიკური თვალსაზრისით ბასკები შეესწავლათ. მათ ჩაატარეს სეროლოგიური ანალიზი, აიღეს სისხლი. სამწუხაროდ ზემო სვანეთში ვერავინ, იმიტომ რომ ჩამონგრეული იყო გზები და აიღეს სისხლი ახალი ჭუბერი რომ ქვია ჩამოსახლებული სვანებისაგან. მათ ეშინოდათ, რომ ამ გენოციდის შემთხვევაში შეიძლება და ამ არეულობის შემთხვევაში სისხლი არც გასცენ. უნდა გენახათ, როცა აუხსნეს სვანებს რაშია საქმე, ყველა ხელაწეული მოდიოდა და ითხოვდა, გთხოვთ, აიღოთ სისხლი და გამოიყენეთ, იქნებ დამამტკიცოს, ეს ჰიპოთეზა იქნებ დამტკიცდეს, ან დადებითად, ან უარყოფითათო. დიახ, შემდგომ ჩავატარეთ ჩვენ კონფერენცია, სიმპოზიუმი,
მე წავიკითხე მოხსენება ეთნოგრაფიული და ლინგვისტურ პარალელებზე ბასკურ და ქართულ ენებს შორის საინტერესო მასალა მოვიტანე ეთნოგრაფიულ ყოფაზეც. აგერ თქვენ ხედავთ აქ ბასკი ქალისა და ბასკი მამაკაცის ჩაცმულობას. აი ეს მასალა ესპანეთთან არის ჩამოტანილი. წარმოვადგინეთ ეს ყოფითი ელემენტები, წარმოვადგინეთ ბასკური დროშა, როგორც ხედავთ თქვენ აქ. ასევე აქ მოხსენება წაიკითხა ახალგაზრდა მომავალმა, ასე ვთქვათ, ბასკოლოგმა შორენა თავბერიძემ ბასკური მუხის შესახებ, მუხის კულტის შესახებ ბასკეთსა და საქართველოში ძალიან საინტერესო წაიკითხა. აქ გამოვიდნენ ანთროპოლოგები, ლია ბითაძე, შემდეგ ქეთევან დათუკიშვილი ენათმეცნიერების ინსტიტუტიდან გენეტიკოსები გამოვიდნენ, იყვნენ აგრეთვე უზბეკეთიდან იყვნენ ძალიან საინტერესო პროფესორი რუზინ ბაკაევი, უზბეკეთის მეცნიერებათა აკადემიის ტაშკენტის იმუნოლოგიის ინსტიტუტის დირექტორი. სწორედ ის ხელმძღვანელობდა ამ დასავლეთის ქვეყნებში კალიფორნიიდან ჩამოსულ მეცნიერთა ექსპედიციას. ისინი საქართველოსთან შემდგომ წავიდოდნენ ჩრდილოეთ კავკასიაში, შემდეგ გადავიდოდნენ ამ სტეპებზე, შემდეგ ცენტრალურ რუსეთში, აინტერესებდათ ელენკების, ბურიატების, ნენცების ცხოვრება და ბუნებრივია ეთნოგრაფიული მომენტები და მთავარია სისხლის ანალიზი, ანდროლოგიური თვალსაზრისითა და ასე ვთქვათ, ქრომოსომების ანალიზის მიხედვითაც. და შემდეგ ავიდოდნენ ალიასკაზე და გადავიდოდნენ თავიანთ ქვეყანაში. აი ძალიან საინტერესო მოგზაურობა ჩაატარეს, უნდა ჩაატარონ და როდესაც დაამთავრებენ ამ ექსპედიციას, 6 თვის შემდეგ ისევ ჩამოვლენ და აი მოგვახსენებენ შედეგს და ბოლოს გვეტყვიან, აი როგორია გენეტიკური თვალსაზრისით, ესე იგი ბასკური სისხლის ჯგუფი და ქართველური სისხლის ჯგუფი. ისიც საინტერესოა, რომ აი ნულოვანი სისხლი რეზუს ფაქტორი ყველაზე დიდი რაოდენობით მოდის შავი ზღვის სანაპიროზე და ბისკაის ყურეში. ამასაც დიდი მნიშვნელობა ენიჭება გენეტიკური ნაცნობების დამტკიცების სფეროში. დიახ, კიდევ საინტერესო გახლავთ ის, რომ ასევე ამ რამდენიმე ხნის წინ საქართველოში ჩამოვიდა საფრანგეთის ბასკეთიდან დელეგაცია ბასკების, სადაც იყვნენ ბასკებით. ისინი ჩამოვიდნენ ქუთაისში იმერეთის მხარესთან, ასე ვთქვათ, სამრეწველო საკითხების მოსაწესრიგებლად. ბიზნესმენები იყვნენ. მათ შორის იყო ორი ძალიან საინტერესო მეცნიერი, ერთი ბასკოლოგი და ცოტა ქართველოლოგი, ახლა სწავლობს ქართველურ ენებს. ჩომინ პეიო ბასკი ეს თვითონ მეუღლე გახლავთ ფრანგი, ხოლო მეორე ბატონი მიშელი ის არის ავტორი ქართული ენის სახელმძღვანელოსი ფრანგულად. დიახ, და ასევე ცნობილი პროფესორის ნოდარასათიენის წიგნი გამოსცა ფრანგულად საფრანგეთში. მას ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ დაამყაროს კონტაქტები საქართველოსთან. ჩვენ ხელშეკრულება დავდეთ, რომ ჩვენ სტუდენტებს, ახალგაზრდა მეცნიერ მუშაკებს გავცვლით და სულაც არ არის გამორიცხული, რომ აი ფოთის უნივერსიტეტიდანაც წავიდნენ, ასე ვთქვათ, და ფოთის სოხუმის ინსტიტუტიდან წავიდნენ სტუდენტები საფრანგეთში, ასევე იქაური სტუდენტები ჩამოვლენ აქეთ და ისინი შეისწავლიან, ქართველი სტუდენტები შეისწავლიან ბასკოლოგურ სამყაროს, ხოლო ბასკის სტუდენტები შეისწავლიან ქართულურ სამყაროს. კიდევ ერთ საინტერესო სიახლე გახლავთ ის, რომ ჩემი კოლეგა რობერტო სერანო, რომელიც გახლავთ ცნობილი ბასკოლოგის ჩვენი მეგობრის შაბიერ კინტანას მოწაფე, შაბიერ კინტანა წლების განმავლობაში დადიოდა საქართველოში, სამწუხაროდ ამ ბოლო დროს რაღაცა იმის გამო, რომ ასეთი მილიტარისტულ ამბებთან არის საქართველოს დაკავშირებული და ჩამოდეს ისე ხშირად რობერტო სერანო და მე ვცემთ დავამთავრეთ უკვე მუშაობა ბასკურ ქართულურ ეთნოგრაფიულ და ლინგვისტურ სამყაროში. ეს გახლავთ 20 ფორმიანი წიგნი 10000 ლექსიკური ერთეულით, ბასკურ ქართული ლექსიკონით. იქნება აქ ეთნოგრაფიული ისტორიული ასე ვთქვათ მიმოხილვები საფრანგეთის უკაცრავად ბასკეთისა და საქართველოსი და აგრეთვე იქნება მასალა ნაწილობრივ გრამატიკული მასალა ბასკური გრამატიკისა და ნაწილობრივ ქართული ენის გრამატიკის ალბომები. მე ვერ მოგახსენებთ რა საფუძვლიანად წარმოვადგენ თქო გრამატიკებს, მაგრამ ესეც საჭიროა იმისათვის, რომ პირველად როცა გაეცნობა ადამიანი ქართულ სამყაროს, ბასკურ სამყაროს, მისთვის ეს გრამატიკებიც და ეს ლექსიკური მასალაც, ეს ეთნოგრაფიული ლინგვისტური მიმოხილვაც სრულად საკმარისი იქნება. დიახ, ასევე მზათა გვაქვს სასაუბრო ბასკურ, ქართული სასაუბრო ფრანგულ, ესპანურ, ქართულ ენებზე. იმიტომ რომ ბასკები სწორედ მოსახლეობენ საფრანგეთში
ესპანეთსა და სამხრეთ ამერიკაში. სამწუხაროდ სამხრეთ ამერიკასთან ჯერჯერობით ისეთი კონტაქტები არ აქვს. ჩვენ იცით რომ ქალაქ რენოს უნივერსიტეტში ისწავლება ბასკური ენა, არის კათედრა და სწორედ მასთან გვინდა ახლა დაკავშირება და უნდა შევისწავლოთ ამერიკის ბასკთა ქვეყნის ენა, ეთნოგრაფიული მომენტები, ფოლკლორი და ყოფითი ელემენტები. პირველ რიგში თქვენ დააკვირდით, რომ აი ბასკ გოგონას ქალბატონი აცვია არაფერი საინტერესო ქართლთათვის, იმიტომ რომ ჩაცმულობაში არაფერი საერთო არ არის. მხოლოდ ხედავთ, რომ აქ არის ბასკური, ასე ვთქვათ, პაჭიჭები, ქალამნები. ყველას, ქალსაც და მამაკაცსაც აცვიათ ეს ქალამნები, იმიტომ რომ ბასკები ეს ხალხია, რომლებიც ცხოვრობენ მთებში, კი არ ცხოვრობენ, ცეკვავენ, ამბობს რომენ როლანი. ესე იგი, სულ ცეკვავენ, სულ მოუსვენებელი ხალხია, მათ საოცარი პოლიფონიური სიმღერებიც აქვს, ცეკვებიც ისეთი ძალიან საინტერესო და ამდენად ეს უმსუბუქეთ მათ ცეკვას. სხვა არავითარი ჩვენ თვალში გვეცეს ქართველს ჩაცმულობაში არაფერი არ არის და როგორც ირკვევა, აი 32 ღილით რომ არის ახალუხი, მუშაობის დროს აი მასაც იცვამენ. სხვა მსგავსი ისეთი არაფერი არ აქვს. საინტერესოა, აი ახლა აგერ ჩვენ დროშა წარმოგიდგინოთ. ხედავთ თქვენ, აქ არის თეთრი წმინდა გიორგის ჯვარი, ასევე ესეც ჯვარი გახლავთ, წმინდა ანდრია პირველწოდებულის ჯვარი გახლავთ და სისხლის ფერი, წითელი ფერი. ეს მოხდა 870 წელს, როდესაც საშინელი ბრძოლა მოხდა ეგრეთ წოდებულ თეთრ ქვებთან. თეთრი ქვები არის ტოპონიმი ბასკეთში. ასეთი შეუსაბამობა გახდათ. ესპანეთის არმია 35,000-იანი, ბასკეთის არმია 5,000-იანი და ბასკები საერთოდ საოცრად ძლიერი ხალხია, საოცრად მებრძოლი ხალხი. ალექსანდრე მაკედონელის 4 ლეგიონი დაკომპლექტებული იყო სწორედ ბასკებით და როცა უნდათ მიეშვათ ასე ვთქვათ ავანგარდშის და არიერგარდშის, ყოველთვის ბასკები დაკომპლექტებულ ლეგიონებს მიუშვებდნენ ხოლმე. დიახ, ძალიან ამ ბატალური სცენები დამთავრდა იმითი, რომ მე ვერ გეტყვით, რომ გაანადგურეს ესპანელები მეთქი, მაგრამ ამ თავდადებული ბრძოლით უკუაგდეს ბასკები და ეს დღე, ანდრია პირველწოდებულის დღე, მოხსენების დღე, 870 წლის 26 მარტი, ესპანელებისთვის არის თავლაფის დასხმისა და შერწყმენის დღე, იმიტომ რომ ბასკებმა, ასე ვთქვათ, აი ესე დაამარცხეს. ხოლო ბასკებისათვის დიდი სიხარული. უპირველეს დროშა იყო მხოლოდ თეთრი ჯვარი. აი ესეთი დროშა ჰქონდათ, იმერეთის სამეფოს ჰქონდა ასეთი დროშა, მუქ ფერზე და როცა იყო თეთრი ჯვარი, მაშინ იყო მხოლოდ რუხი ფერი. და ეს დღე რომ არ დავიწყებოდათ არც ესპანელებსა და არც ბასკებს, ამდენად წმინდა ანდრიას დღესასწაულის აღნიშნული ჯვარი, ასე ვთქვათ, დაუდეს ფონად და წითელი ფერის სისხლის ფერი დაუდეს ფონად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბასკი განადგურდა ამ დღეს. აი ამ ტოპონიმს, სადაც მოხდა ბრძოლა, ბატალური სცენები, აი ამ ადგილს დღეს ეწოდება წითელი ქვევი, იმიტომ რომ წითლად შეიღება მიდამო, რომ არ დაავიწყეთ არასოდეს ბასკებსაც და ესპანელებს, ეს დროშა მუდამ თან აქვს და ძალიან საპატივცემულოა ყველა ბასკისათვის. თუ კი რაიმე დღესასწაულია, თუ კი რაიმე ღონისძიება, თუ კი რაიმე ქორწილია, ყველგან ძალიან დიდი პატივისცემით ეპყრობიან ამ დროშას. არ იყო ფრანკოს რეჟიმის დროს ბასკებს მოგეხსენებათ ეკზალებოდათ ბასკურ ენაზე დალაპარაკება, არავითარი სკოლები არ იყო, არავითარი ჟურნალ-გაზეთები, არაფერი. დროშას ჩუმად, მალულად გამოიტანდნენ ხოლმე მანიფესტაციებზე და ის ეტა ახალგაზრდა ორგანიზაცია, რომელიც დღესაც ანგრევს და ამსხვრევს ყველაფერს, ტერორისტული ორგანიზაცია გახლავთ, აი იმათთვის ეს იყო უპირველესი დროშა. დღეს უკვე დონ კარლოს ბურბონმა, დღევანდელმა ესპანეთის მეფემ მისცა თავისუფლებას შედარებით ბასკებს, ავტონომიათ აქვს თავიანთი და ამ დროშას უკვე საპატიოდ, ასე ვთქვათ, და ძალიან საპატივცემულო ადგილზე, აი ამ ადგილას აქვს სტარი და ესე ცოტა ინგლისის დროშას კი ზაგავს, მაგრამ სხვა ფერებია. დიახ, ასე რამდენად საპატიო ბასკებისათვის ეს დროშა, აი მოგახსენებთ აქვე. აი თქვენ აქ ხედავთ მუხის ფოთოლს. მუხა ბასკებისათვის არის ძალიან საპატიო და ძალიან ძვირფასი. აი თქვენ აქ ხედავთ ბასკურ მუხას, რომლის ქვეშ გერნიკაში, ქალაქ გერნიკაში უძველესი ქალაქი გახავდა უძველესი დედაქალაქი ბასკეთისა, იკრიბება უხუცესთა საბჭო და მან წყდება ისეთი საკითხები ბასკთა უხუცესთა საბჭო იკრიბება და ფუეროსის საკითხებს წვედა სწორედ აი მუხის ქვეშ. და აი როდესაც პირველად ჩავედი მე ესპანეთში, სწორედ ბასკეთში, აი ეს მაჩუქეს მუხის ფოთოლზე დროშა ამოკვეთილი წარწერით ქალბატონ გრეტა ჩანტლაძეს პატივისცემით ბასკეთის აკადემიის წევრი შაბერკინტა და აქ არის ბასკური სიმბოლო, ბასკური ხელი, ქართული ხელი,
ამოტვიფრულია ქართული ბასკური ასოები და ეს არის მათთვის ძალიან წმინდა და სუვენირი, ასე ვთქვათ. ამით იმის თქმა მინდა, რომ ბასკებისათვის ისე როგორც ყველა ხალხისათვის, მაგრამ განსაკუთრებით ბასკებისათვის დროშა არის ძალიან წმინდა და ძალიან სათაყვანებელი. აი, მოკლედ, რისი თქმაც შემეძლო. მე მინდა უდიდესი მადლობა გადაუხადო ჩემს ახალგაზრდა კოლეგებს, ჩვენს ინსტიტუტის კურსდამთავრებულებს, იმის გამო, რომ აი მომცე საშუალება გავესაუბრო ფოთის ტელემაყურებლებს და უამბო ბასკების შესახებ საინტერესო ინფორმაცია იმდენად რამდენადაც დღეს ბევრი ლიტერატურა ამ დარგში არ არის და თუ კი რაიმე საინტერესო ინფორმაციას მოვიპოვოთ, ყოველთვის დიდი სიამოვნებით გაგაცნობ. და ბოლოს მე მინდა დიდი მადლობა მოვახსენო ჩვენი მერის ხელმძღვანელობას, განსაკუთრებით მე ვიცნობ ბატონ გია დარჯანიას, ბატონ დოდო ხუხიას, რომლებმაც მომცეს საშუალება, რომ ასე დავკავშირდებოდი ტელევიზიას და პრესას და მინდა უდიდესი მადლობა მშვენიერ მომხიბლელ ქალბატონ ლეილას გადაუხადო დიდი მადლობა, ასევე ბატონ ზურაბ აბრალავას, რომელმაც საშუალება მომცა გავსაუბრებოდი პრესის საშუალებით ფოთელ კითხველებს. ქალბატონო გრეტა, დიდი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისათვის. იმედია ჩვენ ისევ განვაგრძობთ ბასკურ-ქართული ურთიერთობების შესახებ საუბრებს. ამჯერად კი ფერადი ჩრდილები ამით გემშვიდობებათ. კარგად გრძანდებოდეთ.